Ევროპელი კოლეგები რომლებიც ამბობენ რომ ამ ქვეყანას საქართველოს პერსპექტივაა ფონდეს ევროპული საჭიროა დეპოლიტიზაცია და როცა დეოლიგარქიზაციისკენ მოგვიწოდეს სწორედ ბიძინა ივანიშვილი ასეთ ბიძინა ივანიშვილზე მიანიშნეს და არა სხვა რა ხა ყველამ კარგად ხოვიც და როგორ ამეზე გვაკამათებს კი არ და კამათობს იცით რომ აი ძაღლი ხომ შინაური ცხოველია და ის ამბობს რომ არა იქნება ძაღლი არ არის შინაური ცხოველი ბეჰემოთსა რაღაცა ბეჰემოთი ან კენგურუ აი ესე იძახით I'm going to go to the house.